ქალბატონ მარიამს გაუმარჯოს და მილოცავთ ბედნიერი ბრალდებოდეთ, ყველაფერს საუკეთესო ჯანმრთელობას, დიდხანს სიცოცხლეს და ყოველივე საუკეთესოს დაუშვებთ. ამდენი საჩუქრებისათვის მე დიდი დაგაჯილდოვებ. დაბრძანდეთ, ერთი რამე თხოვნა მაქვს. თუ არ გეწყინებათ, ერთი სურათი თუ შეიძლება რომ გაჩუქო. შევფუთავ თქვენი კაბინეტის წინ დავდგე. ძალიან დიდი მადლობა. გამიხარდება ძალიან. ასეთი წლის ქალმა რო ასეთი რაღაცა გააკეთოს, ეს ნამდვილად იშვიათია. ძალიან დიდი მადლობა. ეს რა არის? 15 ისე არა არის კარგი. ცოტა თორე ისე ახლა აი ესეთი რო იყო, ესეთი, ესეთი. ჯანმრთელი იყავით და დიდხანს სიცოცხლე ყველაფერ კარგს გისურვებთ. გაიხარეთ. ძალიან მაგრად იყავით ბედნიერად. მადლობა. ისეთი კმაყოფილი ვარ, ისეთი რომ ვერ წარმოიდგენ. და მე რა უნდა მივცე ისეთი რჩევა, რომ იმან არ იცოდეს. აი, ეგ ძალიან რთული საკითხია და მე ნამდვილად მე ძალიან დიდი უღრმესი მადლობი ვარ იმისი, რომ აი ზუსტად 100 წლისა გავხდი და იმან საჩუქარი გამომიგზავნა 10,000 ლარი, ხო? ყოველ წელს აი ეს, აბა სხვა რა უნდა ვთქვა, ხო? უიმე როგორი დაფასება, აბა როგორი დაფასება.